თავისუფლებისთვის ბრძოლა დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 32 წლის თავზე. დღეს უკრაინა დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავს. ქვეყანა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დამოუკიდებლობა 1991 წლის 24 აგვისტოს გამოაცხადა, როცა უკრაინის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის უმაღლესმა საბჭომ უკრაინის დამოუკიდებლობის აქტი მიიღო. საბჭოს ხელმძღვანელობდა ლეონიდ კრავჩუკი, რომელიც მოგვიანებით დამოუკიდებელი უკრაინის პირველი პრეზიდენტი გახდა. Ukrainis umaglesi radas khdomata darbashi dghes zustat is drosha sheitanes romelits am darbashi 1991 tslis 24 agvistos Ukrainis damoukideblobis aktis damtkitsebis shemdeg aprialda droshas deputatebi tashit chekhdnen. Darbashi Ukrainis megobari kveqnebis tsarmomadgenlebits imqopebodnen, gadmopenili iqo mati droshebits, arsat chanda sakartvelos drosha. Საკუთარ მოქალაქეებს დამოუკიდებლობის დღე მიულოცა პრეზიდენტმა ვოლოდიმერ ზელენსკიმ. რუსულ აგრესიასთან მებრძოლის სახელმწიფოს მეთაური გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში ამბობს, რომ ეს დღე თავისუფალი, ძლიერი, ღირსეული და თანასწორი ადამიანების დღესასწაულია. Украинцев და უკრაინა გუსი. დღეს ჩვენ აღვნიშნავთ ჩვენი დამოუკიდებლობის 32 წლისთავს, უკრაინის დამოუკიდებლობას. ეს არის თავისუფალი ხალხის, ძლიერი ხალხის, ღირსეული ხალხის, თანასწორების დღესასწაული, უკრაინელი კაცებისა და ქალების დღესასწაული. ეს თითოეული ჩვენგანისთვის დიდი ფასეულობაა და სწორედ ამისთვის ვიბრძვით და ამ ბრძოლაში ყველა მნიშვნელოვანია. ეს არის ბრძოლა, რომელიც მნიშვნელოვანია ყველასთვის. ეს არის ბრძოლა უკრაინის თავისუფლებისთვის. დიდომში პატარა საქმეები არ არსებობს. აქ არ არსებობს უმნიშვნელო და არ არსებობს არასაჭირო რამ. ეს ეხება როგორც ადამიანებს, ასევე საქმეებსა და სიტყვებს. როდესაც ჩვენ აღნიშნავთ უკრაინის დამოუკიდებლობას, ყველა შეუძლია ამზე იმის ნაწილად იგრძნოს თავი. ყველა შეუძლია საკუთარ თავს კითხოს: სად ვდგავარ მე უკრაინის დამოუკიდებლობაში? რა გავაკეთე მე უკრაინის დამოუკიდებლობისთვის? რა დავუმატე მე უკრაინის დამოუკიდებლობას? დღეს მე მინდა მივულოცო იმ ადამიანებს, ვინც უკრაინას დამოუკიდებლობას აძლევს. ესენი არიან მეომრები, რომლებიც ქვეყნის დასაცავად დადგნენ და მე მადლობას ვუხდი თითოეულ ჯარისკაცსა და მეზღვაურს, თითოეულ სერჟანტსა და ოფიცერს და გენერალს, ასევე უკრაინელი ჯარისკაცის თითოეულ მამასა და დედას, ყველა ოჯახს, რომელმაც თავის შვილებს ჩაუნერგა უკრაინის სიყვარული და მზადყოფნა, რომ ნებისმიერ ფასად დაიცვას ის. Ukrainas damoukidoblobis dghes ulotsaven evropeli liderebi. Video mimartvebi gaavrtseles Europarlamentis prezidentma Roberta Metsolam, Eurokomisiis prezidentma Ursula von der Leyenma, Eurosabchos prezidentma Charles Michelma da sagareo politikisa da usaptqvebis sakitkhebshi Eurokavshiris umaglesma tsarmomadgenelma Josep Borrellma. Today as you celebrate your Independence Day, I want to extend my warmest congratulations. Ukrainis damoukidoblobis dghes minda gamogikzanot chemi utpilesi milotsva titeul tkuengans Ukrainis sizliere gadis ukrainel khalkhze tkuens simamatseze tkuens tsalasa da mtkitse imedze rom shvidoba da ketildgeoba ikneba ertian evropashi tkuen khart qvela evropelistvis inspiratsia tkuen vidgebit tkuens gverdit ikamde vidre Ukraina ar ikneba tavisufali tkuen ertad gavimarjobt da gvekneba samartliani da khangzliu imshvidoba gilotsavt damoukidoblobis dghes dideba Ukrainas. Happy Independence Day Ukraine, slava Ukraine. Шановні українці, українки. Цвірпасо українелебо დამოუკიდებლობის დღეს მინდა გისურვოთ მშვიდობა, თავისუფლება, სამართლიანობა და ბედნიერი ევროპული მომავალი. თქვენი სიმამაცე, თქვენი გადაწყვეტილება, მტკიცედ დადგომოდით აგრესორს, არის ინსპირაცია მთელი ევროპისა და სოფლიოსთვის. თქვენს გვერდით ვართ დღეს და ვიდგებით იქამდე, ვიდრე ეს საჭირო იქნება. დიდება უკრაინას. And we will be with you for as long as it takes. Slava Ukraini. My dear Ukrainian friends. ჩემო ძვირფასო უკრაინელო მეგობრებო, ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს, დამოუკიდებლობის დღეს, ევროკავშირი თქვენს გვერდით დგას. თქვენს გვერდით ვიქნებით იქამდე, ვიდრე ეს საჭირო იქნება. თქვენ ხართ ევროპული ოჯახის წევრი და თქვენი მომავალიც ჩვენთანაა. ევროკავშირის დროშის ვარსკვლავები თქვენს თავისუფალ და სუვერენულ ქვეყანაში იფრიალებს. დიდება უკრაინას. I congratulate Ukraine and the Ukrainian people for today's Independence Day. ვულოცავ უკრაინასა და უკრაინელებს დამოუკიდებლობის დღეს. დღეს ისინი დამოუკიდებლობის 32 წლისთავს აღნიშნავენ. 9 წელზე მეტია რუსეთი არღვევს უკრაინის სუვერენიტეტს და 18 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც რუსეთმა უკრაინისა და უკრაინელი ხალხის წინააღმდეგ აგრესიული ომი დაიწყო. უკრაინელები ყოველდღე მამაცურად იბრძვიან თავიანთი თავისუფლების, დამოუკიდებლობის, დემოკრატიისა და იმღირებულებებისთვის, რომელსაც ჩვენ ყველანი ვიცავთ. ამასთან უკრაინა გარდაქმნის საკუთარ თავს ძირითადი რეფორმებით და წარმატებას აღწევს ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. ეს უკრაინის
მომავალია და ჩვენ ევროკავშირი უკრაინის გვერდით ვდგავართ და ვიდგებით იმდენ ხანს, რამდენ ხანსაც საჭირო იქნება. The European Union stands with Ukraine and we will stand as long as it takes. უკრაინას დამოუკიდებლობის დღეს ულოცავს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში ამბობს, რომ უკრაინა წელიწადნახევარია მამაცურად იბრძვის რუსული აგრესიის წინააღმდეგ. Dear Mr. President, dear Ukrainian friends. ძვირფასო ბატონო პრეზიდენტო, ძვირფასო უკრაინელო მეგობრებო, საქართველო თქვენთან არის დამოუკიდებლობის დღეს. საქართველო სურს თქვენთან ერთად აღნიშნოს თქვენი დამოუკიდებლობა, რომლისთვისაც თქვენ ასე მამაცურად იბრძვით უკვე წელიწადნახევარია. ჩვენ თქვენთან ვიქნებით თქვენი გამარჯვების დღეს, დამოუკიდებლობის დღეს გილოცავთ. Very happy Independence Day. უკრაინის დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროც. უწყების მიერ ტვიტერზე გამოქვეყნებულ მოკლე მილოცვის ტექსტში ვკითხულობთ, რომ საქართველო რუსეთთან ომში მყოფი ქვეყნის მოქალაქეებს მშვიდობას და კეთილდღეობას უსურვებს. გულითადად ვულოცავთ უკრაინას დამოუკიდებლობის დღეს. საქართველოს სოლიდარულია უკრაინის მიმართ, რჩება უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ერთგული მხარდამჭერი. საქართველო უკრაინელ ხალხს მშვიდობასა და კეთილდღეობას უსურვებს. გილოცავთ უკრაინის დამოუკიდებლობის დღეს. მოგვიანებით უკრაინას დამოუკიდებლობის დღე მიულოცა ღარიბაშვილმაც. პრემიერი ტვიტერში წერს, რომ მეგობარ უკრაინელ ხალხს ომის მალე დასრულებას, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, მშვიდობასა და კეთილდღეობას უსურვებს. გულითადად ვულოცავ უკრაინას დამოუკიდებლობის დღეს. ჩვენს მეგობარ უკრაინელ ხალხს ვუსურებ ომის მალე დასრულებას, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას, მშვიდობას და კეთილდღეობას.